მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის Cheat Channel-ი. დღეს გთავაზობთ აი ამ დიდი ნივთის unboxing-ს. ეს ამანათი მივიღე დღეს, გამოწერილი არის AliExpress-იდან. ალბათ ხვდებით რომ ცოტა განსხვავებულ ფორმატში ვარ, რადგან ეს ამანათი ჩემს კამერაში არ ჩაეტია, ობიექტივში არ ჩაეტეოდა, როგორც მოგეხსენებათ, მე აქვს Canon-ის 600D კამერა, ამიტომ ამ წუთისთვის ვიწერ ვიდეოს Xiaomi WIS კამერით. Tu da interesebit ai am camera promitat suirep, muli ikneba ai ak zemot, shegizdiat a nakhot titon kameris makhasiatebleby ase video ganxilva. Rat sheikheba amanats, ar vitsi ramdenad mikhvdit, magram tu ver mikhvdit, tkveni variantebi dazeret komentarebshi, autselat qela tsavikitkhav. Ma intereseps ramdeni gamoichnobt, imedi maqs rom ar gadaakhvet, ise ar nakhav da ukan komentarebshi ar dazert rom gamoichanit. Რა შეეხება ამანაც, მოდიოდა AliExpress-იდან. გამოვიწერე დაახლოებით 25 დღის წინ ჩინო ჩვეულებრივ მაღაზიაში. შესაბამისად გამომიგზავნა მეორე დღეს, როგორც ვიცი, ეს ამანათი გამყიდველმა, ანუ მაღაზიამ, როგორც მოგეხსენებათ, AliExpress-ზე ძალიან ბევრი მაღაზია. Strafat გამომიგზავნა, დაახლოებით 25 დღეში ჩამოვიდა. ვიზუალურად როგორც ხედავთ, არც თუ ისე მძიმეა, დაახლოებით კილოგრამი და 500 გრამია, როგორც ვიცი. არ ვიცი რამდენად ჩანს, აი ამ ადგილას აწერია 1 კილოგრამი და 55 გრამი. მოდიოდა ჩინეთის ფოსტით, რეგისტრირებული იყო, რა თქმა უნდა, აი ტრეკ ნომერის წერია. Ну, ესე გამოიყურება, შეფუთულია, როგორც ხედავთ, მთლიანად არის გადასკოჩილი. წებოვანი ლენტით, ეგრეთ წოდებული სკოჩით. Ну, რა შემიძლია მეტი ამაზე გითხრათ? Модით თქვენი ვარაუდები დაწერეთ კიდევ ერთხელ მეორებ, ნახოთ ვინ გამოიცნობს. ვინც პირველი გამოიცნობს, რა არის ამ ამანათში, ტოპში დავდებ მათ კომენტარს. Модით აღარ გავაგზავნოთ მეტი ამანათზე განხრას, ანუ განსჯას, რა არის ამანათში და გავხსნათ წირდაპირ. Ай, მეგობრებო, ძლივს ამოვიღე. ეს შეგვიძლია გადავაგდოთ. Ай, ეს არის ჩანთა, მეგობრებო. არ ვიცი, რამდენმა მიხვდით ზოგადად რომ ეს იყო ჩანთა, მაგრამ ეს ჩანთა არის განკუთვნილი დრონისათვის. ანუ ჩვეულებრივი ჩანთა არ არის. მოდით, მარა ამოვიღოთ. Ай, ეს პარკშია შეფუთული. ვიზუალურად თუ შეხედავთ, არც თუ ისე დაზიანებულია გზაში. Ну, ცოტათი ეთქობა რომ რამე რაღაც იდოზემოდა, მაგრამ არა უშავს, ეს არაფერი არ არის. Модით, მეგობრებო, ეხლა თან ჩემ დრონს მოვიტა, როგორც მოგეხსენებათ, მე მაქვს Xiaomi-ს დრონი, ანუ Xiaomi Mi დრონი full HD ვერსია. ჯერ ვნახოთ, გავხსნათ რა არის, როგორ არის აწყობილი თვითონ კონსტრუქცია, შევაფასოთ ხარისხი და შემდეგ ჩავალაგოთ ეს ჩემი დრონი, რაც მაქვს, მთლიანი კომპლექტი ჩავდოთ აი აქ. Ай мопринда ჩვენი დრონიც, ეს როგორც მოგეხსენებათ, Xiaomi-ს პროფესიონალური დრონია. Და ზუსტად აი ამ დრონისთვის არის განკუთვნილი ეს ჩანთა. Модით ეს დროებით გადავდოთ, გავხსნათ თვითონ ჩანთა, ასე თუ ის ხარისხს შევხედოთ როგორია. Ну, პირველი შთაბეჭდილება საკმაოდ კარგი ხარისხის მასალისგან არის დამზადებული, ნაკერები არ არის ცუდი, რასაც უყურებ. ასევე გადასაკიდებელი, რომელთაც ხარზე უნდა გადავიკიდოთ, ხრებზე უნდა გადავიკიდოთ, ეს მხარე რბილი აქვს. აი, ეს ადგილი მთლიანად რბილია, ჩემს აზრით ეს პლუსია, აქ ხელის ამოსადებია. ასევე შესაძლებელია აი ამ მომენტებით კონტროლი, ანუ ზომის რეგულირება უფრო სწორად. რა შეიძლება წყალგაუმტარებას, მე მგონი წყალგაუმტარი უნდა იყოს მასალა, ზუსტად არ ვიცი. ასე რომ თუ გაინტერესებთ ამ ნივთის შესახებ ინფორმაცია, შეგიძლიათ გადახვიდეთ გუნზე, რომელიც იქნება აღწერაში და ნახეთ უფრო დეტალურად. რა შეიძლება ჯიბეებს, აქ აქვს ელვაზე, ანუ ეს ელვაზე აქვს პირველი ჯიბე, საკმაოდ დიდი ღრმა ჯიბე, სადაც შეგვიძლია ჩავყაროთ პროპელერები და წვიმანი ნივთები, რაც მოყვება დრონს. აქ არის გარე ჯიბე, აი როგორც ხედავთ, ესეთი გარე ჯიბე მოყვება აქეთ მხარეს, ხოლო აქეთ ამ მხარეს, ანუ ღია ტიპის, ანუ ფაქტიურად დახურვა შეუძლებელია, თითქმის გამჭირვალია, აი რამდენად ჩანს თითები.
ხოლო აქეთ ამ ხარეს აქვს ფხრიცზე დამატებითი დახურვადი ჯიბე. ასევე ზედა მხარეს აქვს ხელის ამოსადები, იგივე მასალის სირბილისგან არის დამზადებული, რაც აი აქ, უბრალოდ ცოტათი მყარია. მეტი მეც ნამდვილად ვერ გეტყვით, მეტი არაფერი არის. მოდით ახლა თვითონ გავხსნათ და ნახოთ ეს ჩანთა. რა შეეხება თვითონ აი ამ ადგილებს, ეგრეთ წოდებულ ელვას, აი ცოტათი როგორც ხედავთ დეფორმირებულია, ეს არ ვიცი რატომ. საკმაოდ მასიურია. ეს წეს თუნდა იხსნებოდეს 180 გრადუსით. თავი ესე. აი ესე გამოიყურება. აქ კიდევ ერთხელ ჩანს დამატებითი ფხრიციანი ჯიბე. ესეც ასე, ხოლო აი აქ უნდა ჩავდოთ ჩვენი დრონი. მეგობრებო, როგორი დამუშავებულია ალბათ ხედავთ. საოცრება პირდაპირ. აი ესეთი რამე, რამეს ნამდვილად არ ველოდი სიმართლე გითხრათ. ნუ ხედავთ, ჭრილებია სპეციალურად ამ დრონისთვის გაკუთვნილი. სხვა დრონებზე ეს კონკრეტული ჩანთა არ წავა, მაგალითად DJI-ს დრონზე დრონს აქ ვერ ჩადებ, შეიძლება ჩადოთ, მაგრამ წვალებით, ანუ არ არის მორგებული. ეს არის კონკრეტულად Xiaomi-ს დრონისთვის მორგებული. აქ არის კიდევ ერთი ნივთი, რასაც შემდგომ დაუბრუნდებით. ნუ ეს ძალიან, რა თქმა უნდა, ძალიან უბედურ მდგომარეობაშია. Ну, амитом ишвиатат квидлоф AliExpress-е, ра AliExpress-е имис гамо виқиде, რომ гацилебит укетеси фаси конда, видре небисмиер სხვა магазиас, тундац Gearbest, тундац Banggood, Banggood-ზე დაახლოებით ეს ღირდა $70 და ზემოთ. ეს კონკრეტული ვიყიდე დაახლოებით $46 თუ არ ვცდები. როგორც ხედავთ, საკმაოდ დამუშავებულია, არ ვიცი, შეიძლება მე მგონი გასწორება. აი აქ როგორც ხედავთ, საკმაოდ ამბელიცა ეტყობა ვიღაცა მიხტუნავაზემო და ამ ფეხბურთი ითამაშა. აი ცოტათი მასალა, ანუ თვითონ ჩანთა კარგი ჩანს. აი როგორც უყურებ, გარეკანი, აი ეს ადგილი სისქეც კარგია, მაგრამ აი ამაზე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ კარგია. შეიძლება კარგი გამოაგზავნეს ჩინეთიდან, მაგრამ საშინელ უბედურ დღეშია ამ წუთისთვის, ვიზუალურად როგორც ხედავთ, დაჭეჭკილი, დაღუნული და ასე შემდეგ. აი აქ რაც შეეხება კომპლექტაციას, როგორ უნდა ჩაიწყოს, აქ უნდა აი ამ ადგილას ჩაიდება დრონი. ეს შეგვიძლია ესე ამოვიღოთ. ესენი სპეციალურად ამათ კიდევ კარგი, რომ ესენი მოაყოლა, რადგან ცოტათი მაინც უშველა თლიანად კაფუჭებისაგან. ეს შეგვიძლია ამოვიღოთ. რაც შეეხება ადგილმდებარეობებს, აქ უნდა ჩავდოთ დრონი, რომელსაც იქნება ფეხები, ნუ აი ამ პოზიციაში, აი ამ პოზიციაში, ანუ ჩადგმა შეიძლება. ეს ერთი. ამ ოთხ ნაწილში შეგვიძლია ჩავდოთ ელემენტები, რომელიც განკუთვნილია დრონისათვის, ანუ დრონს როგორც მოგეხსენებათ, მოხსნადი ელემენტი მოყვება. აქ შეგვიძლია ჩავდოთ პულტი, ეგრეთ წოდებული, აი აქ გამოჭრილია ჩანს კიდეც. აქ შეგვიძლია ჩავაწყოთ დამატებითი აქსესუარები, როგორც არის დამტენი კვების ბლოკი, ასევე სათადარიგო პროპელერები და ასე შემდეგ. აი ეს პლასმასი მოყვება ზუსტად იმისათვის, რომ დაფიქსირდეს, ანუ ფიქსირებულ პოზიციაში იყოს გიმბალი, კამერა, რომელიც დრონზე მაგრდება. აი ეს როგორც ხედავთ, წინა მხარეს უნდა დაამაგროთ. ეს გავასწოროთ და ესე მაგრდება გიმბალი, არ იმოძრავებს, არაფერი არ მოვა ტრანსპორტირების დროს, რაც ჩემს აზრით დიდი პლუსია. რა თქმა უნდა, ამ თავარი მინუსი აი ამ მოწყობილობის ის არის, რომ შეიძლება დროთა განმავლობაში დაემჩნეს ამ ადგილებს, შეხების ადგილებში ცოტა ფერის გადასვლა. Ну, ისე კარგი კონსტრუქცია, როგორც ხედავთ, საერთოდ არ მოძრავებს, არ მერყეობს. ესეთები წესდარიგით უნდა იყოს DJI-ს დრონებისათვის, ასე რომ შეგიძლიათ გადახვიდეთ იმ მაღაზიის მუზე, რომელიც იქნება აღწერაში. საბოლოო ჯამში ესე გამოიყურება ჩვენი ჩანთა. აქ უკვე ჩალაგებულია
ყველა აქსესუარი რაც კი დრონს მოყვებოდა. აქ არის ჩალაგებული პროპელერები. აი ეგ პროპელერები. მარჯვენა ჯიბეში აი აქეთ ამ ხარეს არის სახრახნისი, ეგრეთ წოდებული ვინტები, ნუ წვილმანი აქსესუარები რაც დრონს მოყვება. ხოლო აი როგორც ხედავთ აქ რაც თავარია დევს დრონი. აი ეს შეგვიძლია გადავშალოთ. აქ არის პროპელერების დამცავები. აი ეს დამცავები შეგვიძლია ჩავდოთ ესეც და ვიზუალურად აი ესე გამოიყურება დრონი. აი ესენი გაუკეთე ამ წუთას, რადგან საჭირო იყო აუცილებლად, რადგან ესენი აფუჭებდა ამ ზედა სპეციალურ მასალას და ამიტომ ცოტა DIY გამოვიყენე ეს რაც მოყვებოდა პარალონის ფალიშები. Ну ეს დაიცავს რა თქმა უნდა დრონს. Ак როგორც ხედავთ არის პულტი. Ак როგორც ხედავთ დრონი რაზეც დამაგრებულია კამერა, ალბათ აქ ჩანს კიდეც, რაც გაჩვენეთ. Ак არის დამტენი კვების ბლოკი. აი ესე გამოიყურება. საკმაოდ დიდი დრონის დიდი კვების ბლოკია. ხოლო როგორც მოგეხსნებათ, აქ აქვს 4 ადგილი, სადაც შეიძლება სათადარიგო ელემენტების ჩადება, რადგან ერთმანეთზე ედებოდა, გადავწყვიტე რომ აი აქ ჩავდო ხოლმე ეს სათადარიგო ელემენტი. მაგრამ მეგობრებო, მეტი რა შეგვიძლია ამ ჩანთაზე გითხრა. თვითონ ჩანთა არის ძალიან კარგი ხარისხის, მატერიალიც კარგია, შეკერვის ხარისხიც კარგია, არც ად არ არის გარღვეული, მაგრამ აი ამ ნაწილზე კარგს ნამდვილად ვერ ვეტყვი, რადგან მეგონა მე რომ ეს როდესაც დრონს ჩავდებდი აი ამ ნაწილში თვითონ დრონი დაიფარებოდა, მაგრამ როგორც ხედავთ, დრონი წამოწეულია, ეს ჭრილები როგორც ხედავთ, ზუსტად მაგისთვის აქვს, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოდგა. მაგრამ ჩემის აზრით $47 კარგი ჩანთა. ნახოთ, მე ვწდი რომ გავხსნა კამათი AliExpress-ზე კონკრეტულად ამ ნივთზე, თუ რაიმე გამომივიდა, ჩემს Facebook გვერდზე აუცილებლად გაგიზიარებთ ამ ინფორმაციას, ასე რომ დაალაიქეთ ჩემი Facebook გვერდი, რომლის მულიც არის აღწერაში, ასევე გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ. დღეისათვის სულ ეს იყო. კარგად ჩანდებოდეთ.